რამდენიმე კვირაში ვაჭევის მოსახლეობა ცენტრალურ მაგისტრალამდე გადაადგილებას რეაბილიტირებული გზით შეძლებს. მანამდე კი სამუშაოები მიმდინარეობს სატენდერო valdebulებით გზის კეთილმოწყობის პროცეს CPS სანდრო ახორციელებს. პროექტის ღირებულება 396000 ლარზე მეტია. ზარეკონსტრუქციო სამუშაოები 2 კილომეტრამდე მონაკვეთს უტარდება. რეაბილიტაციის ფარგლებში გზის ზედაპირზე арმირებული ბეტონის საფარი ეწობა. ძალიან ცივი სიტუაცია იყო, ვერ დავდიოდით ბავშვიც, ვერ დადიოდა სხვის ეზოში დავდიოდით. საშინელება იყო ძალიან, ასე თქვია. და ნახე, ვიღჩობოდით. და ძალიან კარგი რომ გაკეთდა ეს გზა, ძალიან კმაყოფილები ვართ, ძალიან დიდი მადლობა ეს ვინც ითავა, ვინც გააკეთა. აი, ძალიან კმაყოფილები ვართ. ვაჭიвши, სადაც 30-მდე კომლი ცხოვრობს, ამბობენ რომ გავსი ტიპის სამშაუობები მაცოფილში ამდრომდე არასდროს ჩატარებულა. აღნიშნეს რომ მანამდე გზა სრულად ამორტიზებული იყო. კმაყოფილები არიან რომ საგზაო ინფრასტრუქტურის პარალელურად გაზიფიცირების სამშაუობებიც დაწყებულია და დიდი ყანი არაშორებთ დროს, როცა ცისფერი ალი მაცოფილშიც აინთება. გაგვიკეთეს ასე ეს შეიძლება ვიგზაა სუ ყველა ფენა ერთ დიდი მადლობა გიასაც მისგუნცაც და სუ ყველას კომფორტულად კარგი გადასადგილებლად კარგი ალბათ რომ მოთავდება ბოლომდე უფრო უკეთეს და ძალიან კმაყოფილი დარჩება ხალხიც ვაჭეвши საუბნო გზის მოწყობა რეგიონული განვითარების ფონდისა და მუნიციპალიტეტის თანადაფინანსებით მიმდინარეობს მიმდინარეობს ილემი ადმინისტრაციული ერთეულის სოფელი ვაჭევის სოფელ ვაჭევში სასოფლო გზის შენებლობა самоучаобы ссрулдеба зис, как сказать, бетоნის მოწყობით, ისავალнаცილზე კეთება саниаури арხები, კეთება ორი хитбогири, ორი ганштоება აქვს ვაჭების сасуфлуксდას, რომელიც, как сказать, ერთდება და შემდგომ უერთება централ автомагистральს. доста ситуация иго ძალიან ძიმე სოფელი მიუხვდაოთ იმისა რომ ძალიან ციດრო ახლო მანძილზე მდებარეო ცენტრალურ ავტომაგისტრალიდან და ამჟამად თუკი ასე ვთქვა ავტობანის მიმდებარე სოფელია მიუხვდაოთ ამისა და მიუხვდაოთ იმისა რომ გძის მან სიგძე არ წარმოადგენ ასე ვთქვა ძალიან დიდი მანძილი არისო მაგრამ გაუვალიყა ეს ადგილი სადაც ჩვენ მდგევართ ახლა ამ წუთში იყო ფაქტიურად აქ სასრაფო რო დაჭირ და ადამიანს ფაქტურად ვერ მოდიოდა ასევე იყო იმ მეორე განშტოებაზედაც რომელიც ასევე წარმოადგენს სასაფლაოზე მისასვლელ გზას და კარკოულცილად ეს გზაის სამმუშავები შეაფერხა გაზის სამმუშავებამდე რომ აუცილებელი იყო რომ ჯერ ჩატარებულიყო გაზის გაყვანილის სამმუშავები და შემდგომ მოწQbილიყო უკვე სასופლო გზა და ასეც მოხდა გაზის ძელში დაიწყო შენებლობა გაზის მაგისტრალის რომელიც დამთავრდა ნოემბრის თვეში ძირითადი მაგისტრალი გაყვანილია ეხლა უკვე სოკარი იმ პროცესშია, რომ ასე ვთქვათ, ხდება აბონენტებთან დაიწება სულ მალე გაზის მიყანა უკვე აბონენტებამდე მიყანა და გზაც ფაქტიურად იმ პროცესშია, რომ სადღაც 1 თვის,maximum 1 თვის მანძილზე უკვე დამთავრდება და ასე ვთქვათ, სოფელს ექნება კეთილმოწყobili გზა, იქნება გაზიფიცირებული. ვაჭველები ახლა სოფლის მხარდაჭერის პროგრამის მონაწილეებიც არიან. სოფლის მხარდაჭერის პროგრამაში ვაჭრობი როგორც ასე თუერღებულობდა ცალკე ასე ვთქვათ მონაწილეობას და იგულისხმებოდა სოფელ ქვედაილემთან ერთად ეს ასე ვთქვათ ხარვეზი გამოსწორდა რამოდენიმე წლის წინ ნუ და ამჟამად უკვე მე-3 წელია სოფელი ვაჭევი არის ძალკე დასახლებული პუნქტი ილემის ადმინისტრაციულ ერთეულში და ნუ ამჟამად ილემის ადმინისტრაციულ ერთეულში გulisqumoba სოფელი ვაჭევი სოფელი ქვედაილემი და სოფელი ზედაილემი რაც შეეხება გაზიფიცირების სამუშაოებს ამ ეტაპზე მაგისტრალური ქსელის მონტაჟი დასრულებულია თაურებს ძადგენებს გაწელი და ყველა სოფელი რომელ ცენტრს გაზფიცრების პროექტი გაკეთდა, როდის განაშენინება გაკეთდა და ყველა არის მასში გაწერილი თაროებისადგენებაში. 45 კილომეტრი ცენტრალური მაგისტრალის გასადენის მიზის ქვეშა თვითმის დამთავრებულია. ამის შემდეგ ვიწყებთ გადაბარების პროცესს და ოახლოვების ზღერში რომ დამთავრდება მოკვლევა, მოძიება მაგისტრალები არ თუ არის წესრიგში. დავიწყებთ უახლესი პერიოდში გაზიფიცირების სამუშაოებს, რაც ნიშნავს თალგაულ ავანდერს ნიაწოვდა ფუნებრივი რეალია. 425-ი აბონენტია პოტენციური, 45 კმ-იანი მაგისტრალი ჩადებული. დაUART სატრანსპორტოში კოლექტივიზებული და პარაფერ პრობლემ არ გექნება. ვაჭოშის საგზაო ინფრასტრუქტურული პროექტის მონიტორინგი რამდენიმე დღის წინ ზესტაფონის მერმა ვასილ გველესიანმა საკრებულოს თავმჯდომარემ ვახტანგ გამბაშვილძესა და შესაბამისი უწყებების წარმომადგენლებთან ერთად განახორციელა